მოგესალმებით, დღეს ოთხშაბათი, ახალ წლამდე სულ რამდენიმე დღეა დარჩენილი და ჩვენ პრინციპში ერთად შევაჯამებთ 2013 წელს და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს უკვე ჩვენი სეზონის ბოლო გადაცემაა. ამ გადაცემაში ჩვენ ნაწილობრივ საახალწლო განწყობაც გვექნება, თუმცა ვისაუბრებთ ისეთ აქტუალურ თემებზე, რომლებიც მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ახალი წლის დღეებში, რომ იმ მნიშვნელოვან გამოწვევებს მარტივად უპასუხოთ, რომ ის წინაშეც შეიძლება ნებისმიერი ჩვენგანი აღმოჩნდეს. Სიმართლე გითხრათ, კითხვები, რომელიც დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მოვამზადეთ, შევკრიბეთ სოციალურ ქსელებში ყველაზე ხშირად დასმული შეკითხვებიდან და ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად, რომელიც ძალიან ხშირად სტუმრობს ხოლმე განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში და განსაკუთრებით თქვათ ახალი წლის დღეებში აქტუალურობიდან თემისა ჩვენს გადაცემას, ვეცდებით, რომ აი ამ კითხვებს მაქსიმალურად ჩვენთვის განკუთვნილ დროში ვიპასუხოთ. ექიმი ალერგოლოგი იმუნოლოგი ქაუტელი მაკარუხაძე უკვე სტუდიაშია, ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს მას დეკემბრის თვეში, მაგრამ მაინც მოიცალა ჩვენთან ემციო ამინდებში სასაუბროთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის საახალწლო მზადება და მასთან დაკავშირებული არც თუ ისე ხშირად სასიამოვნო გამოწვევები. ქაუტელი მაკა, პირველ რიგში მინდა კითხოთ, სანამ გადავიდოდე ისეთ თემებზე, რომლებზეც ხშირად აი სოციალური ქსელის მომხმარებლები ამახვილებენ ყურადღებას იგივე ალერგიასთან მიმართებაში, პირველ რიგში ზოგადი კითხვით დავიწყებ, რა ხდება თქვენს პრაქტიკაში ყველაზე ხშირად ზამთრის პერიოდში და რა ჩვილებით მოდიან ყველაზე უფრო მეტად პაციენტები ზამთარში. ქალბატონ ნატა, მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და რაღაცა თითქოს ტრადიცია დაგვაქვს, რომ ბოლო გადაცემას ვაჯამებთ ხოლმე და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ესეთი მეგობრობისთვის. მადლობა თქვენ. რა თქმა უნდა, ყველასთვის აი ესეთი თითქოს ამაღელვებელი პერიოდია, ყველა ბავშვი ასევე მოზრდილიც ელოდება აი ამ წლის ბოლოს, რათა ყველამ კარგად შევაჯამოთ, გავიაზროთ ხოლმე და კიდევ უფრო სხვა განწყობით, ამაღლებული განწყობით, უფრო დადებითი ემოციებით შევხვდეთ ახალ წელს, შობა ახალ წელს. განსაკუთრებით კი ყველაზე უფრო მეტი სიხარულით არიან პატარები, რომელიც ჩვენც გვინდა, რომ უფრო მეტად გავახაროთ და უფრო მეტი აი ესეთი სიამოვნება მიიღონ მათ აი ამ დღეებისგან. რა თქმა უნდა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ არსებობს მრავალი სხვადასხვა პრობლემა, რომელმაც რა თქმა უნდა პირველ რიგში არ უნდა მოახდინოს გავლენა ჩვენი ბავშვების, ჩვენი ოჯახების, მეგობრების სახალწლო და აი ამ სადღესასწაულო განწყობაზე, მაგრამ რა თქმა უნდა მეც დაგეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უფრო სიფხიზლით, უფრო ფრთხილად, სიფრთხილით მოვეკითხოთ გარკვეულ აი ამ ასპექტებს. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საახალწლო განწყობისთვის რაღაცა მნიშვნელოვანია აი ეს დეკორაციები, ეს განწყობა, ხო, რითაც იქმნება და ну, ალბათ დავიწყოთ საახალწლო ნაძვისხით, ხო? და ჩვენთვისაც ალერგოლოგებისთვის აი ასე შეიძლება ვთქვათ, რომ არის საახალწლო ნაძვისხის სინდრომი, ხო, რაღაცა ესე ჟღერს. და საინტერესოა მართლაც, რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ტრადიციებზე ტრადიციულად მოდით, რომ ყველა ოჯახში არის საახალწლო ნაძვისხე. აქ უნდა ვთქვათ, რომ როგორც უფრო რა თქმა უნდა უპირატესობა ენიჭება ბოლო წლებში ხელოვნურ ნაძვისხეს, თუმცა აქვს გარკვეულ ოჯახებსაც ის ტრადიციები, სადაც ვთქვათ ისევ ბუნებრივი ნაძვისხეებიც არსებობს. თუმცა აქაც უნდა აღნიშნოთ, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, რომ აუცილებლად უნდა გავფრთხილდეთ ჩვენს მწვანე საფარს, რაც ჩვენი ქვეყნის დიდ სიმდიდრეს წარმოადგენს, და თუ მაინც ბუნებრივ ნაძვისხეს გადავწყვეტ, ალბათ ან ქოთანში იყოს ას შესაბამის გარემოში, რომ რერე შეგძლიება, რომ ჩვენ გრუნტში გადავიტანოთ, მაგრამ აქაც არის რაღაცა გარკვეული სიფრთხილეები. ნახეთ, თუ ჩვენ აღვნიშნავთ, რომ აი ხშირია ხოლმე კითხვა, რომ აი საახალწლო ნაძვისხე ან შეიძლება გარეთაც მოირთოს, ხომ? ზოგიერთ ეზოში აქვთ ეს ცოცხალი ნაძვი თუ ფიჭვი თუ სოჭი და აქვთ ტრადიცია, რომ გარეთ მორთონ. ნუ აქ არის გარკვეული გამოწვევები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ აი ეს სადაც ნაძვი იზრდება, ხო? ანუ გასათვალისწინებელი
ასევე პესტიციდები, გასათვალისწინებელია, ჩვენ კარგად ვიცით, რომ წიწოვანი ხეები უფრო ტენია ნესტიან ნიადაგში, თქვა იზრდებიან და გარკვეულწილად ძალიან კარგი საპარის ნიადაგი იმისთვის, რომ სოკოების, ანუ ობის სოკოების გავრცელებისთვის. ასევე მწერის ნარჩენებიც, როცა ბუნებრივ პირობებშია, ხო? ესეც გასათვალისწინებელია და აუცილებლად თუ სახლში შემოგვაქვს ბუნებრივი ნაძვი, აუცილებლად უნდა დამუშავდეს გარეთ, რომ მას აი ეს შესაბამისად აი ამ გაშრეს, ანუ კარგად დავამუშაოთ ეს ნიადაგი იყოს შესაბამისად, როგორც შეიძლება რომ თქვათ მოწესრიგდეს, რომ შემოვიტანოთ სახლის პირობებში. მაგრამ თუ სახლის პირობებში ჩვენ შევნიშნეთ, რომ აი რაღაცა გარკვეულწილად მას გაუჩნდა თუნდაც იმ ქოთანში ობისოკო, ასე შემდეგ აუცილებლად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მისი ელიმინაცია, ანუ რომ მოვარიდოთ და შესაბამისად არ გამოიწვიოს მან გარკვეული აი ამ სიმპტომების გამწვავება. და ჩვენ კარგად ვიცით, რომ შეიძლება რომ ამ მშობელი აღნიშნავს ან თვითონ ადამიანი, ვისაც ეს პრობლემა აქვს, რომ ცხვირი გაეჭედა, ცემინება აქვს, ხომ? მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი და რაც მინდა ჩვენს მენელს შევახსენოთ, რომ როდესაც ეს ცემინება ნება იწება, ჩვენ ხშირად ჩვენს გადაცემებში აღნიშნავთ ხოლმე, რომ აი ეს უკავშირდება ჰაერში გარკვეული მტვრის მარცვლის გავრცელებას. მაგრამ აქ სხვაგვარად არის საქმე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევახსენოთ ჩვენს მენელს, რომ ამ პერიოდში ნაძვი სოჭი იქნება თუ ფიჭვი, რა თქმა უნდა, ყვავილობა დასრულებული აქვს. და აქ ხშირ შემთხვევაში, ანუ ნაძვის მტვერი არ წარმოადგენს, ანუ შესაძლო ალერგენს, აქ შეიძლება იყოს თვითონ აი ის გარემო, რაშიც როგორც აღნიშნეთ ის ალერგენები გავითვალისწინოთ, და ასევე თვითონ ნაძვის ფიჭვის აი ეს ეგრეთ წოდებული თვითონ თხილი თუ კაკალი, აი რაც შეიძლება თქვათ თან ქონდეს ნაძვს, რაც შეიძლება იყოს ალერგიის გამომწვევი მიზეზი. და აღნიშნავთ ხოლმე კიდევ ადამიანებს, რომ გარკვეული აი რაღაცა თითქოს საშობაო განწყობასთან, სურნელთან ასოცირდება ეს ნაძვის რაღაცა არაჩვეულებრივი სურნელიც, ხო? აქაც აღმოჩნდა, რომ თურმე აი ამ სურნელს, რაც ქმნის, ეს არის სპეციალური ნივთიერებები, რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული ტერპენები, და ესენი არიან თვითონ აი ამ ნაძვის ხის აი ამ წვეში, ანუ ქერქში, რაც გამოყოფს სურნელს. და როდესაც შემოდის სახლში, შეიძლება აი ამ ძაფრ სურნელს იმ ადამიანებისთვის, ვისაც დასმული აქვს ასთმის დიაგნოზი, ალერგიული რინიტის დიაგნოზი ექიმის მიერ, მათ ქონდეთ შესაბამისად აი ეს ცემინების გამწვავებაც აი ამ სურნელის კონცენტრაციის გამო. რაც შეეხება ნაძვის თვითონ ფიჭვის, ანუ აი ამ კაკალს თუ აი ამ თვითონ თხილს, ეს რა თქმა უნდა არსებობს მონაცემები, რომ შეიძლება მას ჰქონდეს ჯვარედინი კავშირი სხვა თხილეულთან და ასევე ისეთ თქვათ საკვებ გავრცელებულ ალერგენთან, როგორიც არის არახისიც. და მინდა შევახსენო, რომ თვითონ აი ეს ნაყოფი, ანუ ფიჭვის თუ ნაძვის, ხშირად შედის ხოლმე აი განსაკუთრებით ვისაც უყვარს, კულინარიაშიც ფართოდ გამოიყენება, და ხშირად შედის ხოლმე აი იტალიურ სამზარეულოში, მაგალითად პესტოს შემადგენლობაში შედის, ხო? ესეც მნიშვნელოვანი, ასევე გარკვეული ლუდის წარმოებაშიც გამოიყენება. ანუ საკონდიტრო საქმიანობაშიც აი ამ თვითონ ნაძვის ფიჭვის ნაყოფიც აქტიურად გამოიყენება, განსაკუთრებით კი აი ხმელთაშუა ზღვის ასე რომ ვთქვათ სამზარეულოში, და აქაც აღნიშნავ ერთ გარემოებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ჩვენი ვთქვათ მოსახლეობა გარკვეულწილად არის, რომ ზოგიერთი მათგანი ვეგეტარიანელია, ხო? განსაკუთრებით მარხვის პერიოდია, არის
ფართოვდება ცნობიერებაც, ხო? აი ამ სამზარეულოს, სხვადასხვა სამზარეულოს მიმართ. შეიძლება ხმელთაშუა ზღვის დიეტების შემადგენლობაშიც რაღაცა გარკვეულ პროდუქტშიც კი შედიოდეს, აი ეს თვითონ აი ამ მარადმწვანე მცენარის ნაყოფიც. ესეც უნდა გავითვალისწინოთ. რა შეეხება თვითონ ხელოვნურ ნაძვის ხეს? აქ რა თქმა უნდა ძალიან დიდი ყურადღება ენიჭება თუ რისგან რა ნივთიერებისგან არის, რა საღებავი რა აქვს, ანუ ეტიკეტსაც უნდა მივაქციოთ, ყურადღება ბუნებრივია. და თუ ჩვენ ვინახავთ და ეს უკვე შენახულია ეს ხელოვნური ნაძვი, აუცილებლად უნდა გაიწმინდოს. აუცილებლად შესაბამისად შეიძლება რომ აი ეს ნიღაბიც გამოვიყენოთ, ან 95 რომ გარეთ კარგად გაიწმინდოს, გააშრეს, დამუშავდეს, კარგად გაშრეს, რომ შემოვიტანოთ და შემდგომშიც, როდესაც დაიშლება ეს ნაძვის ხეც, მნიშვნელოვანია, რომ იყოს ჰერმეტულად დახურულ ჭურჭელში და განსაკუთრებით, ან რაღაცა გარემოში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ უნდა იყოს შენახული მშრალ პირობებში, რათა მას ეს ობის, სოკოს და შესაბამისი ეს გავრცელების საშუალება არ მიგვს. აი აქ იყო სხვათა შორის ძალიან ბევრი შეკითხვა და ძალიან ბევრი წუხილი მოსახლეობის მხრიდან. აი იცით რაზე წერდნენ? წერდნენ ზუსტად აი ხელოვნურ ნაძვის ხელზე, რომელიც ჰქონდათ შენახული, უკვე გამოყენებული სხვადასხვა წლებში და ზუსტად იგივე ხა ყველაფერზე თავი დავანებოთ. ქალთან მაგათ შე მაგალითზე რომ ვთქვათ, რამდენჯერმე გამოყენებული ძველი ნაძვის ხე, რომელიც გავშალეთ, რომელსაც შევასხით, რაც კი შეიძლებოდა ვიყიდეთ, წვიმები, სხვადასხვა სპრეი, სხვადასხვა საღებავები, რაც კი შეიძლებოდა და უცებ ამან ისეთი ტიპის სპაზმი და ესეთი მახრჩობელა ხოლა წამოიღო, რომ წამიერად ამკრიფეთ და მი ყველაფერი გავიტანეთ გარეთ. ანუ ფაქტია, რომ აქაც სიფრთხილეა საჭირო. აი მაგალითად არ გაგვითვალისწინებია თქვენი ეს რეკომენდაცია, რომ ეს უნდა შეგვენახა ამდაგვარად, რომ უნდა გაგვესუფთავებინა, რომ უნდა მოგვევლო. დიახ, აი სწორი მინიშნება გააკეთე თქვენ, შეიძლება გახდეს რატომ ჰერმეტულად დახურულ ჭურჭელში გარდა აი მშრალ გარემოში. ასევე ოთახის ტვის ტკიპები არ დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ეს ხო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რეზერვუარია თუ ტვიან გარემოში მოხდა და მთელი წლის განმავლობაში თქვენ წარმოიდგინეთ, იქ პრაქტიკულად შესაძლებელია რომ აი ოთახის ტვის ტკიპების გამრავლების, აი ესეც გავრცელების წყაროც კი გაჩნდეს. და აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი, აი თქვენ ბრძანეთ რომ როდესაც დეკორაციებით, აი როდესაც ეს მორთულობა, ეს რაღაცა სიკაშკაშე, სილა მაზე ხო, მნიშვნელოვანია რომ აი თვითონ როდესაც ჩვენ დავშალეთ ეს ნაძვის ხე და დეკორაციებიც, რა თქმა უნდა უკვე შემდგომ პერიოდში უნდა შევინახოთ. აქაც არის ერთი რეკომენდაცია რომ გავწმინდოთ, გაიწმინდოს, კარგად დამუშავდეს, ჰერმეტულად მშრალ გარემოში შევინახოთ და ნუ უფრო ნაკლები რისკი არსებობს. მაგრამ თუ ნახეთ რომ ან რაღაც ახლა ამ შემთხვევაში ასევე უნდა მოვარიდოთ განსაკუთრებით კი ვისაც აქვს ოთახის მტვრის ტკიპების მიმართ ბავშვებს, ვისაც აქვთ აი ეს თქვენ ბძანეთ რომ უცებ სურნელი გამოიფრქვა და აქ არის ხოლმე კიდევ რასაც ხშირად იყენებენ საბავშვო ბაღებში, სხვადასხვა სადღესასწაულო ზეიმებზე, ეგრეთ წოდებულ თქვათ ხახმრავლობაშიც ხო, აი ხელოვნური თოვლი იქნება, ეს სურნელოვანი სანთლებიც ხო, აქაც მივაქციოთ ყურადღება რომ ეს სანთლებიც მნიშვნელოვანია რომ იყოს ცვილის ან განდამზადებული, ძალიან სურნელოვანი არა, ან მოვარიდოთ. იცით ჩვენ უნდა შევქმნათ, ეხლა არ გამოვიდეს რომ სადღესასწაულო რაღაცა განწყობას ვქმნით ხო, უქმნით ბავშვს, აუცილებელია ეს, ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ სიფრთხილით ნახოთ რომ მივადევნოთ თვალყური რომ რა ნივთიერებისგან შედგება, რა საღებავია გათვალისწინებული, როგორ შეიძლება მოვაროთ. და მე ვფიქრობ რომ როდესაც აი ამ სიფრთხილის და უფრო ფრთხილად და სიფრთხილეს გამოვიჩენთ, ჩვენ უფრო ნაკლები რისკი არსებობს რომ ასეთ ადამიანებს პირიქით უფრო ბევრი სიხარული მივანიჭოთ და აი ამ პრობლემებით არ შევაწუხოთ. კიდევ ერთი თემა, რაზეც ძალიან ხშირად წერენ და ეს არ უკავშირდება ახალ წელს, მაგრამ უკავშირდება ამ სეზონს, ეს არის მიმდინარე ვირუსულ სეზონზე პოსტვირუსული რეაქციები, რომელიც დარჩა.
რას გამოყოფდით ყველაზე მეტად? აი ძალიან ხშირად წერენ ნარჩენ ყველაზე გაჭედილ ცხვირზე. Მე ვიცი რომ ამას დასჭირდება მთელი გადაცემების ციკლი, მაგრამ თავარი რაზეც მოგცემთ რეკომენდაციას, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება განსაკუთრებით ახლა, როცა ახალი წლის დღეები მოდის, დღესასწაულია და რაღაც პერიოდი პრინციპში ექიმთან კომუნიკაციაც იქნება გართულებული. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ ხალხმრავალი ადგილები, რომელიც არის რა თქმა უნდა აი ჰაერწვეთოვანი ინფექციების გავრცელების ყველაზე მნიშვნელოვანი გარემო, საბავშვო დღესასწაულები, ზეიმები და ასე შემდეგ, რომელიც ისევ ხალხმრავალ სიტუაციაში სიმჭიდროში ყოფნა და ასე შემდეგ, მაქსიმალურად თუ არის ხშირად მოავადებაში, ჩვენ ამაზეც გაჭედილ ცხვირზეც მთელი გადაცემა მიუძღვენით, რომელიც მართლა სერიოზული პრობლემაა და ბევრი მნიშვნელოვანი ნიუანსია გასათვალისწინებელი, მაგრამ აუცილებლად რომ ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა იყოს ასეთი ადამიანი, იმიტომ რომ შეიძლება გახანგრძლივდეს და მხოლოდ ვირუსით იყოს განპირობებული და ამ შემთხვევაში ეს ასეთი ტიპის ყველა უფრო დროში და სივრცეში შეიძლება გახანგრძლივდეს, მაგრამ არ უნდა გართულდეს. არის რომ როდესაც თუ ხშირად მოავადეა ბავშვი, შეიძლება ვირუსიდან ვირუსამდე ხანდახან ვერ ასწრებს, აი სწორ და სწრაფ გამოჯანსაღებას და სულ ახლა ასეთი ბავშვები იცით, ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ შვილებს და აი ამ ჩვენი შვილების მეგობრებს, რომ თუ ასეთი ბავშვები არიან აი საბავშვო ბაღში, სკოლებში, მათზე უნდა ვიზრუნოთ, რომ რამენაირად ჩვენ კარგად ვიცით, რომ ვირუსების, ვირუსული ვთქვათ ინფექციებიდან განსაკუთრებით ყველაზე საშიში ჩვენ კარგად გავიარეთ ეს პერიოდიც, თუნდაც COVID-ის პერიოდზე მაგ საუბარი, ასევე არის სწორედ გრიპის ვირუსი და ამიტომ არის ხოლმე ქამტონატა მოწოდებული, რომ სწორად უნდა შეფასდეს ეს რისკი და სარგებელი ასეთი ბავშვების თუ მოზრდილების, და ერთადერთი იარაღი ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს არის ვაქცინაცია და უნდა დაიგეგმოს ასეთი ადამიანების, რა თქმა უნდა, წინასწარი ვაქცინაცია. რომ ვთქვათ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინას თუ ვთქვათ იმუნოთერაპიას, რომელიც ალერგიული დაავადებების შემთხვევაში, თუ ოთახის ტვირთის ტიპის მიმართ არის, ასევე სოკოვანი ალერგენების თუ მცენარეული ალერგენების მიმართ, ჩვენ კარგად ვიცით, რომ სპეციფიური იმუნოთერაპიას აქვს მართლაც უდიდესი მნიშვნელობა დაავადების პრევენციისა და მკურნალობისათვის, და მე ვამბობ, რომ წვავე მორეციტივი რესპირაციული ინფექციების, ასევე გრიპის ვირუსის, რომელიც ჩვენ ესეც ვიცით, რომ ასაც ახასიათებს ხო გარკვეული სეზონური აქტიობა, რომ ამისგან დავიცვათ. და მე გარდა მაგისა, ჩვენ ახლა ირიტანტებზეც ვსაუბრობთ, რამაც მაპროვოცირებელ ფაქტორებზე, და მაპროვოცირებელი ფაქტორია დაუშვათ, თუ ასთმა აქვს ხო ადამიანს, ბავშვს, ამ შემთხვევაში თუ ის კიდე მორეციტიდან დაერთო პლუს ვირუსული ინფექციაც, ხო, რა თქმა უნდა, ასეთი პაციენტების მართვა უფრო რთულია, ხო, და შეიძლება მას უფრო გაურთულდეს ეს პრობლემა, და ასევე ცივი ჰაერი, განსაკუთრებით რომ ცივ ჰაერზე, როდესაც გამოდის სხვადასხვა ირიტანტი, აი ჩვენ თქვით, რომ ნაძვის სურნელი, ნაძვის, რა თქვათ, იგივე ბუხარი, ხო, ბუხარში, სადაც თქვათ, იგივე ეს იწვის, რომელმაც შეიძლება მაპროვოცირებელი ფაქტორები, დეკორატიული ნაძვის ხეზე ვსაუბრობ, სანთლები, სანთლის სურნელი, სხვადასხვა, აი ესეთი, რა თქმა უნდა, მაცდუნებელია და არის, რომ ესეთი სურნელის გაფრქვევა, რაც პირდაპირ ჰაერგამტარ ქსებში ხვდება და რესპირაციული პრობლემების, და ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ალერგიული პრობლემების მქონე ადამიანებისთვის, ძალიან მნიშვნელოვან რისკს წარმოადგენს. დიახ, ანუ მთავარი ეს არის მორიდება, მუდმივი კომუნიკაცია, მორიდება, კომუნიკაცია, ვაქცინაცია, პრევენცია და სხვადასხვა აი ამ მაპროვოცირებელი ფაქტორებისგან მაქსიმალურად თავის შეკავება. ეს ეხება არამარტო რესპირაციულს, აქ ირთვება ასევე საკვებიც, აქ ირთვება სხვადასხვა კომპონენტები. მაინც უნდა გკითხოთ ვირუსებზე საუბრისას, არ დადეგებია ქავტონომატა, არის თუ არა მთიანი კურორტები ერთ-ერთი გამოსავალი? ნამდვილად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია წიწოვან გარემოში, მაგრამ სადაც ასევე ნახეთ ხალხმრავლობა, სიმჭიდროვე, ამასაც აქვს მნიშვნელობა, ხო, რომ მოვარ, შესაბამისად როგორ შეიძლება, რა თქმა უნდა, ასეთი ბავშვებისთვის გაკაჟებას ჩვენ ხომ კარგად ვიცით და არაერთხელ ვიმეორებთ ამას, რომ ჯანსაღი საკვები რაციონი, იგივე ვთქვათ შესაბამისად გაკაჟებას
ჩება კურორტო თერაპიას, რა თქმა უნდა, გარკვეულად წილად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ასეთი ადამიანები მოზრდილები იქნებიან თუ ბავშვებიც, რა თქმა უნდა, უნდა გავაკაჟოთ და მივცეთ საშუალება, რომ მათ უფრო ესეთი ჯანსაღად და უფრო კარგი განწყობით შეხვდნენ ნებისმიერ დღესასწაულს. რა თქმა უნდა, არდადეკების დროს მნიშვნელოვანია, რომ თუ არის ამის საშუალება ოჯახში, რომ გავიყვანოთ და რა თქმა უნდა, აკაც ესეთი ჩვენი მეგობრები წიწოვანი მცენარეებია, ხო? ვურჩევთ ხოლმე, რომ უფრო მაღალმთიან რეგიონში, სადაც ოთახის მტვრის ტკიპები არ ვრცელდებიან, სადაც სუფთა ჰაერია, ხო? აი ასეთ გარემოში ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანების კურორტო თერაპია და სპორტული აქტივობა შესაბამისად. კეთილი. აი ჩვენ შეძლებს დაგვარად ვისაუბრეთ ძირითად ასპექტებზე. ახალი წლის ეს არის თავარი ნაძვის ხე, მასთან დაკავშირებული დეკორაციები, ასევე შეძლებს დაგვარად. ერთ დავამატებდი, რომ დეკორაციების და ნაძვის ხის დროს კიდევ არის მნიშვნელოვანი, რომ შეიძლება აი მეც ყოლია ასეთი პაციენტი, რომელსაც აი ნაძვის ბუნებრივ ნაცვთან შეხების დროსაც, რომ კონტაქტური დერმატიტი გამოვლინდა. ნახეთ, აი ის წებოვანი ნივთიერება, აი რაც შესაძლებელია, აი ესეც შეიძლება გახდეს ალერგიული კონტაქტური დერმატიტის მიზეზიც, რომ ესეც გავითვალისწინოთ. აი ესეთი წიწოვანი, რაც ახასიათებს, ხომ ნაძვს? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სიფრთხილე ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ყველაფერი როცა იცი, ამის გათვალისწინებას ხარ. ასევე სან ნაძვის ხესთან ერთად ჩვენთანაც დასავლეთშიც ზოგადად მნიშვნელოვანია ეს შობის ვარსკვლავი, ხო? ეს მცენარე, რომელიც ძალიან გვიყვარს, ულამაზესია, ხო? და მნიშვნელოვანია, რომ სწორედ გავითვალისწინოთ, რომ მისი დამოკიდებულება, რომ თუ ადამიანს აქვს ლატექსის მიმართ ალერგია, ანუ ეს რომელიც რეზინის შემადგენლობაში შედის, რეზინის ხელთა თმანები, მეცაც გეტყვით, იცით, დეკორატიულ კოსმეტიკაშიც, აი სპეციალურად აი წამწამების კორექციას რო აკეთებენ, იმ წინის წებოს შემადგენლობაში შედის, ხო? ახალგაზრდებს უყვართ, ხო? როდესაც აი მიმართავენ, გარდა მაგისა კიდევ მას აქვს სხვადასხვა ხელთათმანი, ანუ თვითონ ლატექსის შემცველი ხელთათმანის შემადგენლობაში, და ესეც განსათვალისწინებელია, რომ თუ ასეთი ადამიანი არსებობს და ლატექსი მნიშვნელოვანი ალერგენია, რომელსაც ჯვარედინი რეაქცია შეიძლება ჰქონდეს ავოკადოსთან, ბანანთან, თქვენ წარმოიდგინეთ წაბლთანაც, და აი რესტორანშიც, როდესაც მზადდება და დაუშვათ მზარეულმა დაამზადა ლატექსის შემცველი ხელთათმანით, ხო, საკვები, შეიძლება ესეც გარკვეული რაღაცის საფრთხეც კი აღმოჩნდეს. განსაკუთრებით კვებითი ალერგენების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. აი მოგაცემს მესამე ნაწილში მე და კვებაზე კითხოთ, ოღონდ ნუ რაც ვთქვათ შესაძლებელი იქნება გაცემისთვის. ეს პოინტია ძალიან ლამაზია, ძალიან, მაგრამ თუ ჩვენ შევამჩნიეთ, მაშინ შეიძლება აი თუ ვთქვათ მას აი ან შესაბამისად ყლორტის ან თვითონ ამ ფოთლის მოტეხვის ან დაზიანების შემთხვევაში აი მაგ დროს გამოიყოფა ეს ნივთიერება და მეცაც გეტყვით, შეიძლება, რაზეც წეღამ ჩვენ საუბრობდით, აი ამ სპაზმური ხველის თუ ალერგიული რინიტის გამწვავების მიზეზიც კი გახდეს. დიახ, რომელსაც საფრთხილოა. ახლა უნდა კითხოთ ქალტონე მაკა კვებაზე და საკვებზე, რომელიც ასევე ახალი წლის შემადგენელი ნაწილია, საკუთრებით ქართულ რეალობაში. აქვე მინდა პატარა გადახურვა გავაკეთო. გუშინ ინტერნეტი ააფეთქა 98 წლის ალენ დელონის ფოტომ და ის ოჯახურ გარემოში 98 წლის ასაკში აღნიშნავს შობის დღესასწაულს და იცით რა იყო მთავარი კომენტარების ძირითადი არსი და იყო უამრავი კომენტარი: რა მწირი სუფრაო, ამას წერდნენ ქართველები. პრაქტიკულად 2-3 კერძისგან შემდგარი საშობაო სუფრა ჰქონდა. ახლა რატო გავავლე პარალელი? ჩვენი საახალწლო სუფრა არის იმდენად მრავალფეროვანი, რომ გადაცემები არ გვეყოფა თვითონ კერძს რომ მიუძღვნათ, იქ რა შემადგენლობა შედის და რას უნდა მოვერიდოთ. მაგრამ ჩვენ ვიცით რა ძირითადი რა მზადდება ქართულ სუფრაზე, რა არის და რას წარმოადგენს ქართული საახალწლო მენიუ, და ვიცით რამ შეიძლება განსაკუთრებული საფრთხე შექმნას იმ ადამიანებისთვის, ვისაც უკვე აქვს დადასტურებული ალერგია საკვების მიმართ და მათ, ვისაც ჯერ არა აქვს, მაგრამ შეიძლება გამოვლინდეს, იმიტომ რომ დადასტურებულად არსებობს ისეთი საკვები ნივთიერებები, რომლებიც ვიცით რომ არის ალერგიული. აი რა უნდა მოვერიდოთ ქალტონე მაკა, ის რაც ვიცით, ეს არის თითქოს მიგზიანი საკვები, კიდევ რამე? აჰა, კი ბატონო, აი ზუსტად კარგად გააკეთეთ ქალბატონო ნატა აქცენტი. დიახ, ნიგოზი,
ქართულ პოპულაციაში არის ერთ-ერთი მთავარი ისეთი გავრცელებული მნიშვნელოვანი ალერგენი განსაკუთრებით მოზრდილთა პოპულაციაში. ეს ერთ-ერთი ალერგენი საერთოდ არსებობს. ჩვენ ვიცით ისეთი მრავალფეროვნება, რომ 270-ზე მეტი სახეობაა კვებითი ალერგენის და ასე შემდეგ, მაგრამ აქაც მთავარი ნიუანსებია გასათვალისწინებელი არ გამოყოფდნენ დიდრვიანს, ახლა გამოყოფენ დიდ ცხრიანს და რას გულისხმობს ეს? რძე კვერცხი, თევზი, არახისი, სოიო, ხორბალი, ხომ ამ შემთხვევაში დაემატა ამ რვიანს სეზამიც მნიშვნელოვანი, აი სეზამის მარცვალი მნიშვნელოვანი ალერგენი. დიახ, ხშირად ხდება, აი ამ ხშირ შემთხვევაში ანაფილაქსია, ჩვენ ვიცით რომ ეს რა რთული პრობლემაა და სწორედ არამარტო არახისი გახდა აი ამ სწორედ ალერგიული დაავადებების, კვებითი ალერგიების ერთ-ერთი გამოვლინების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. თქვენ საკვები ბძანეთ და გარდა იმისა, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რომ იცოდნენ აუცილებლად საკვების მომზადების დროსაც, ან სტუმრად როდესაც მიდის ადამიანი, ჯობია რომ მას პინძელიც გააფრთხილოს, რომ მას აქვს რაღაცა გარკვეული პრობლემა. აი ჩვენ საუბრობთ იმ თემაზე, როდესაც არის კვებითი ალერგია და ვიცით, რომელი კვებითი ალერგენზე აქვს ამა თუ იმ ადამიანს ეს პრობლემა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ აი ამ დროს ხშირია ხოლმე არა მარტო საკვები, სასმელიც, ხო? აი ბევრი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ბევრი კოქტეილის შემადგენლობაში შედის კვერცხის ცილა, ხო? აი შედის მაგალითად ნუში, შედის გარკვეული სხვადასხვა ჯინის შემადგენლობაში. მარცვლოვნების ძირითადი, ანუ ეს სუბსტრატი, რაც ვთქვათ, იგივე ვისკის შემადგენლობაში შედის, ვისკისგან დამზადებული, ვთქვათ, კოქტეილი შეიძლება იყოს დამატებული კვერცხის ცილა ასევე. აქ მნიშვნელოვანია კიდე თუნდაც ლუდი წეღამ თქვი ფიჭვის, აი ეს თხილი, ესე კაკალი და გარდა მაგისა კიდევ არის მნიშვნელოვანი ნიუანსი, რაზეც მინდა გამამახვილო ყურადღება. ევროკავშირმა ჩვენ ძალიან, ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ასეთი დიდი ნაბიჯი გადავდგით წელს და უახლოვდებით იმ ევროპულ სტანდარტებს და უნდა აღვნიშნო, რომ ჯერ კიდევ 2014 წელს უკვე კვებით ალერგენებზე, რომ არის 14 ალერგენი, რომელიც აუცილებელია ევროკავშირის რეგულაციით, რომ ეტიკეტირებული იყოს თუ ის შედის გარკვეული პროდუქტის შემადგენლობაში, ხო? აი ეს გარდა აი ამ რვიანისა 14, ამაში შედის სხვადასხვა ის მოლუსკები, ასევე შედის ა თქვათ როგორც სხვადასხვა კიდევ პარკოსნებიდანაც, ესე ლუპინი და შესაბამისად შეიძლება იყოს ნიახურიც კი თქვენ წარმოიდგინეთ, სეზამის მარცვლები და გამახვილებული არის, მე მინდა ხაზი გაუსვა, გოგირდის დიოქსიდი. და რა არის ახლა ეს გოგირდის დიოქსიდი, რომელიც სულფიტების სახელწოდებით არის ცნობილი? ეს სულფიტების შესახებ ინფორმაცია, ამ ნივთიერების შესახებ ჯერ კიდევ მოდის რომაული პერიოდიდან, რომ აღმოჩნდა, რომ აი ეს არის გარკვეული წილა და გარკვეული პრეზერვატივი, ანუ რომელიც უზრუნველყოფს საკვები პროდუქტების ვარგისიანობის ხანგრძლივად შენარჩუნებას და ის ასევე გარკვეულ წილად აქვს მას პასუხისგებლობა, რომ მოქმედებს თვითონ აი ამ გემოზე და ფერზეც. სულფიტები ხშირად შედის ასევე ღვინის შემადგენლობაშიც, ასევე ლუდის შემადგენლობაშიც, ხო? აი ხშირია ხოლმე, რომ აი ნაბახუსებზე და აი ამ რომ მომცა რეაქცია ვთქვათ ღვინომ, აქ იშვიათია, უფრო მაპროვოცირებლის როლში შემოდის აი პირდაპირი ალერგიული რეაქცია ღვინოზე, მაგრამ ეს სიწითლე, კანის შესაბამისად ჭინჭრის ნასუსხის მსგავსი გამონაყარი, ურტიკარია, შეიძლება მას ალერგიული რინიტიც დაერთოს და ეს ის სიმპტომებია, რაც ჩვენ კარგად ვიცით, რომ ალერგიულ პრობლემებს ახასიათებს. ამიტომ ეტიკეტირებას აქვს გარკვეული დიდი მნიშვნელობა. და კიდევ არის ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი, რომ ამ 14 ალერგენის გარდა კიდეა, რომ აი მაგალითად ოსპიც, კივიც, განიხილება ცოტა ისეთ სპეციფიურ ალერგენებთან, რომელსაც ყურადღებაც უნდა მივაქციოთ, როდესაც პრობლემა აქვს ადამიანს. გარდა მაგისა, კიდევ არიან ესეთი შეფარული ალერგენები. დღეს ჩვენ კარგად ვიცით, რომ უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება, რომ ეს არის კულინარ
კულინარიული სხვადასხვა, აი ცალკე მეცნიერება, ხო, მოდით, კულინარია და ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი გამოწვევებია. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ჩვენს მოსახლეობაშიც გარკვეულ წილად დიდი პოპულარობით სარგებლობს და აქაც უნდა ვიყოთ ფრთხილად, როგორ აი ეს შეფარული ალერგენებიც იყოს და ჩვენც რა თქმა უნდა ფეხი აუწყოთ ამ ევროპულ ნაბიჯებს, რომ აუცილებლად ვიცოდეთ თუ რისგან შედგება, როგორ არის და ასე შემდეგ. განსაკუთრებით კი ეს როცა შინ ვამზადებთ და თქვენ ბრძანებთ, რომ როცა ვიცით, რომ ბავშვს აქვს ალერგია რძეზე, ან ვთქვათ შესაბამისად ეს რძეც ვიცით, რომ ზოგიერთი ალკოჰოლის შემადგენლობაში საკვები გასაგებია, რაც ხილულია, მაგრამ შეიძლება სხვადასხვა კოქტეილის შემადგენლობაში შედიოდეს. აი ახლა თვითონ საახალწლო ნუგვარში ხშირია ხოლმე მარციპანი, ხო? მარციპანი, რომელიც ლამაზია, ფერადია, მაგრამ მის შემადგენლობაში ჩვენ უნდა უთხრათ და შევახსენოთ ჩვენ სმენელს, რომ შედის ნუში და კვერცხის ცილა. იგივე ნუგა, რომელიც ძალიან უყვართ, რომ შოკოლადი ვიცით, ხო? აქტუალურია თაფლი, ნიგოზი, ეს გოზინაყი ჩვენი ტრადიციული და ეროვნული, ასე რომ ვთქვათ, ესეთი ღირსშესანიშნავია, წარმოუდგენელია სადღესასწაულო, საშობაო თუ საახალწლო სუფრა, ხო? აი ამ ნუგბარის გარეშე. მაგრამ აქაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ვიყოთ მზად მზაობაში, რომ არის ის ნიუანსები, რაც აუცილებლად ინგრედიენტების შემადგენლობას მივაქციოთ მნიშვნელობა და თუ ადამიანს აქვს აი სიცოცხლისთვის შეუთავსებელი მდგომარეობა, იგივე ანაფილაქსია, ანამნეში, ჩვენ თუნდაც ვთქვათ იმართება რაღაცა სადღესასწაულო ვახშამი, თუნდაც რესტორანში უნდა გავაფრთხილოთ, რომ აქ არის კიდევ მნიშვნელოვანი, რომ არ მოხდეს კონტამინაცია. ანუ ის ჭურჭელი არ იყოს გამოყენებული, ვთქვათ, სადაც ის რძიანი პროდუქტი თუ თხილიანი პროდუქტი თუ არახისიანი პროდუქტი თუ ნიგვზიანი დამზადდა. ეს ცალკე ფილოსოფია ჩვენი, ეს ტრადიცია, ჩვენი ტრადიციული ქართული სუფრა, რომელიც უამრავი სანელებლებით არის მდიდარი, ამ სანელებლებს რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა ენიჭება და იმ 14 ვთქვათ იმ სიაში ასევე შედის მდოგვიც, ხშირია ხოლმე, ხო, რომ აი მდოგვიც ძალიან მნიშვნელოვანია. მდოგვი, ეს სანელებლები, რომლებიც იწვევენ პროვოცირებას და გარდა იმისა, რომ ჩვენს სმენელს შესაძლებელია, რომ ადამიანებს ჰქონდეთ და იციან კონკრეტული ალერგენი, აი აქ დგას ხოლმე საკითხი ყველაზე რთულად, განსაკუთრებით კი საახალწლო ვახშმების და საახალწლო დღესასწაულების შემდეგ, როდესაც მოდიან აი ადამიანები, რომლებსაც აქვთ გარკვეული აი ესეთი კვებითი ალერგიის ეგრეთ წოდებული გამოვლინებები, რომელიც ხშირად ჭინჭრის ციება, ანუ ეგრეთ წოდებული ურტიკარია, სხვადასხვა გამოვლინება კანზე და უკავშირებენ ასევე სადღესასწაულო ნუგვარის თუ გადაჭარბებული სადღესასწაულო სხვადასხვა პროდუქტის მიღებას. აუცილებელია, რომ სიფრთხილით და ზომიერება დავიცვათ, იმიტომ რომ აქ ხდება ხოლმე განსაკუთრებით ბავშვებს, რომ დიდი რაოდენობით აი ეს ტკბილეული ნუგვარი პლუს კიდე აი ეს არაალკოჰოლური სასმელი, მაგრამ რომელიც მნიშვნელოვანი ვთქვათ ნივთიერებისგანაც შედგება, ნატრიუმის ბენზოატია თუ სხვა, რომელიც აი ეს გამაგრილებელი სასმელებიც და მათმა ჭარბა გამოყენებამაც შეიძლება, რომ საფრთხე შეუქმნას გარკვეულწილად ადამიანებს. აი დიდი რაოდენობით ციტრუსის მიღება, რომელიც ციტრუსიც მაპროვოცირებელ ფაქტორს წარმოადგენს და აქ ჩნდება სწორედ ეს ნიუანსი, თუნდაც ალკოჰოლთან, თუნდაც ჭარბი რაოდენობით და აი ესეთი გაუგებარი ტიპის, რომ ამბობს ადამიანი კვებითი ალერგია, მას განუვითარდა ეს, რომ სწორედ კვების საკვების მიღების შემდეგ, არა? აქ არის მნიშვნელოვანი, რომ მათ აქვთ საკვების აუტანლობა, ხშირად ფერმენტულად ვერინელებენ ამ საკვებს. ჭარბი იქნება თუ სხვადასხვა სპეციფიურ სანელებლებით შეკმაზულ საკვებს და არიან ნივთიერებები და საკვები პროდუქტები, რომლებიც თვითონაც შეიცავენ ეგრეთ წოდებულ აი ნივთიერებას, რომელსაც ქვია ჰისტამინი და ჩვენ ეს ნივთიერება არაერთხელ გვიხსენებია, რომ ესა გახლავთ სწორედ ალერგიული დაავადებების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მედიატორი, რაც განაპირობებს კანის ქავილს, იმ ჭინჭრის ციებას და ასე შემდეგ. და აი იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ ეს პრობლემა, აუცილებლად უნდა გაფრთხილდნენ და მოერიდონ ჭარბი რაოდენობით ისეთი საკვების მიღებას, რომელშიც საკვები თვითონ ეს ჰისტამინი ჭარბი რაოდენობით შედის. მე განმარტავ, რომ ეს შეიძლება იყოს გარკვეულწილად
შესაბამისად სასმელი შესაძლებელი იყოს ასევე ციტრუსები, შებოლილი შაშხი, რაც აქტიურად გამოიყენება, სხვადასხვა სანელებლები ეს იქნება, დარიჩინი თუ სხვადასხვა ესეთი სპეციფიური სანელებელი, რომელმაც შეიძლება გამოაწვიოს კენკრაც, ციტრუსი ვთქვი, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამხრივაც გავაფრთხილოთ და იცოდნენ, რომ ზომიერება დავიცვათ, ზომიერება მცირე რაოდენობით დაკვირვებით, რომ ეს არ მოხდეს, რომ ხშირად ხანდახან ძნელია, რა თქმა უნდა, პატარებს უხარიათ ამ კვების კონტროლი, და მაგრამ გარკვეულწილად ისევ ჯობია, რომ სიფრთხილით და ცოტა ესეთ გარკვეულწილად გაუფრთხილდეთ, რომ ჩვენ არ მოყვეს, რომ ეს ჭარბი რაოდენობით საკვების მიღებას და განსაკუთრებით კი გაზიანი სასმელების და ტკბილი სასმელების მიღებას არ მოყვეს შესაბამისი საფრთხები. და ქართული ტრადიციიდან გამომდინარე, ასევე მინდა იმ ადამიანებსაც შევახსენო, რომ ზოგიერთი საწებლის, ზოგიერთი მაგალითად ნიგზიანი პროდუქტის, რომ კარგად შეინახოს, ზოგჯერ გამოიყენება ხოლმე ესეთი ეგრეთ წოდებული აცეტილსალიცილის მჟავა, ანუ ასპირინის, რომ არ ხო, ანუ ამ შემთხვევაში რომ მაფუჭებადი არ გახდეს. და მინდა შევახსენო იმ ადამიანებს, რომ შეიძლება გარკვეულწილად თუ იმ საწებელს, თუ ვთქვათ გარკვეულწილად იმ საკვებ პროდუქტს აქვს დამატებული აი ეს მედიკამენტი, აუცილებლად აი სტუმარი, როცა გვეწევა სახლში და თუ ვიცით, რომ ის შემადგენლობა შედის, უნდა გავაფრთხილოთ. იმიტომ რომ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ აი ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული მედიკამენტების მიმართ ჰიპერგრძნობელობა, ანუ მედიკამენტური ალერგია, შეიძლება მათ აი ამ საკვები პროდუქტებითაც მიღებულმა პრობლემამ განაპირობოს სწორედ აი ამ ალერგიული დაავადებების ეგრეთ წოდებული გამწვავება და კლინიკური გამოვლენა. ო, რამდენი სიფრთხილე გმართებს არა? დიახ, და ყველაფერი, აი საღებავები განსაკუთრებით. აქ იცით რა არის? ძალიან დიდი თემა, ძალიან ამოუწურავი თემა. მის მისმარაგებით სიახლებით და ჩვენ ფაქტიურად რაღაცნაირად რო შევახსენოთ, რო ზოგიერთი პროდუქტები, ანუ აქ არის მნიშვნელოვანი, რომ თუ უკვე ვიცით ჩვენ კვებითი პროდუქტი, გავითვალისწინოთ, ეტიკეტს ვიკითხოთ, მეტი კითხვა დავსვათ, ამიტომ არ შევაწუხებთ, მე მგონი, არავის, უფრო მოვიპოვოთ მეტი ინფორმაცია, რომ ჩვენს გვერდით მყოფს ახლობელს არ შევქმნათ გარკვეული პრობლემა. მედია რომ ეს გადაცემას გარკვეულწილად, რომელიც საკმაოდ ვრცელია და ინფორმაციული აღმოჩნდება, რაც გზამკვლევი ახალი წლის დღეებში, რომ ფუნსულუკათ და უფრო მარტივად შევხვდეთ და ნაკლებად პრობლემებით, იმიტომ რომ მე ვიმედოვნებთ, რომ 2024 კიდევ უკეთესი იქნება, ვიდრე 2023. გილოთ სათქავთ, რომ აკამ რაღაც დაესწარით, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს თქვენთვის. ბევრი გამოჯამთელებული პაციენტი, მე ვიცი, რომ თქვენ ამით ისედაც ამაყობთ, მაგრამ რაც შეიძლება მეტი, ბევრი მიღწევები, ბევრი სიახლეები, ასევე თქვენ ამითაც ამაყობთ, მაგრამ მინდა ყველა ოცნების ასრულება გისურვოთ და ძალიან მიყვარხართ, იცით, თქვენ ჩემი დამოკიდებულება თქვენს მიმართ და ძალიან ვამაყობ, რომ თქვენ გიცნობთ, თქვენთან მეგობრობ და მართლა მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყოთ 2024 წელს და შემდეგ წლებშიც, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, ქალბატონო ნატა, მეც გილოცავთ ბედნიერების, ჯანმრთელობის, შვიდობის, სიკეთის, უამრავი სიხარულის, წარმატების, უამრავი გამოწვევა აქვს ჩვენ ქვეყანას, უამრავი გამოწვევების წინაშე ვდგავართ, მაგრამ მე მინდა რომ მართლა ბედნიერი იყოს 2024, შემობრძანებული იყოს, ფეხბედნიერი ყოფილიყოს, ყველას თელ ჩემ ქვეყანას მიულოცა, ჩვენს ოჯახებს, თქვენს ოჯახს, პირადად თქვენ დიდი მადლობა აი ამ თქვენი სახალწლო, ასე რომ ვთქვათ, მოლოცვისთვის. მეც ასევე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და ყველას მიულოცო, რომ ყველასთვის იყოს ბევრი სიხარულის, სიკეთის, ჯანბედნიერების და უამრავი ახალი წარმატებების და უცნებების შესრულების წელი ყოფილიყოს. დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის.